დავით კეზერაშვილის და თინა ბურჯალიანის ერთობლივი ფოტო, რომელიც იმ პერიოდშია გადაღებული, როდესაც BBC სკანდალურ ფილმს ამზადებდა, ქრონიკამ ექსკლუზიურად მოიპოვა. შეხვედრა ლონდონში აზიურ რესტორანში შედგა, სადაც ქრონიკის ინფორმაციით კეზერაშვილი ბურჯალიანს ეგრეთ წოდებული კონცენტრების თაღლითური სქემის იურიდიულ საკითხებზე ესაუბრებოდა. თაღლითური სქემის შესახებ BBC საგამოძიებო ფილმში დეტალურად არის ნაჩვენები და მოყოლილი, თუ როგორ მიდის კვალი დავით კეზერაშვილამდე. ფილმში დავით კეზერაშვილი მისტერ ოფშორად არის მოხსენიებული. He's remembered by some as Mr. Offshore, and the leaked non-Milton company data shows he sat at the center of this network of offshore